ქართული ბიზნესის ახალი იმიჯის, ჩამოყალიბების, ახალი პერსპექტიული კომპანიების წარმოჩენისა და რაც მთავარია, ქართული ბიზნესის მიმართ მსოფლიო ბიზნეს საზოგადოების ყურადღების მიპყრობის მიზნით უკვე წლებია მედია ჰოლდინგი ჯორჯიან ტაიმსი გრანდიოზულ დაჯილდოებას აწყობს. 2019 წელი კი ბიზნეს რეიტინგის ისტორიაში მეტად მნიშვნელოვანი თარიღია, რადგან ღონისძიებამ მეოცე საიუბილეო წელი აღნიშნა. რეიტინგების დათვლას საქართველოს საზოგადოებრივი აზრისა და ბიზნესის კვლევის საერთაშორისო ცენტრი გორბი აწარმოებს. საიუბილეო წელს მედიისა და საზოგადოების თანდასწრებით ექსპერტების მიერ შერჩეული საუკეთესო კომპანიები დასახელდნენ, მათ შორის იყო რადიო ჰოლდინგი ფორტუნა. 600 კომპანიიდან ირჩევა 30-მდე კომპანია, ტოპ 30-მდე კომპანია. შემდეგ უკვე ეს 30 კომპანია თავისი რიგებიდან თვითონვე ირჩევს ერთ საუკეთესოს. გარდა ამისა, წელს ჩვენ დავაარსეთ 4 პრიზი საუკეთესო ინვესტორის, საუკეთესო ექსპორტიორის, საუკეთესო ბიუჯეტში შენატანების და ასევე კომპანიის, რომელსაც ყველაზე მეტი დამსაქმებელი ხავს. სპეციალური ნომინაციები, რომლებიც თავად ბიზნესმენისა და კომპანიის პოპულარიზაციას ემსახურება, კრიტერიუმებისა და საკონკურსო ჯილდოების პარალელურად ყოველწლიურად წესდება. 20-წლიანმა გამოცდილებამ კი აჩვენა, რომ ბიზნეს რეიტინგის ღირებულება შეუფასებელია. ის ზრდის მომხმარებლის ნდობას, რეპუტაციას და აქცევს მას საერთაშორისო სავაჭრო ნიშნად. ესპე არაერთი ჯილდოს მფლობელია, მათ შორის ბიზნეს დაჯილდოების არაერთი წლის გამარჯვებულია, როგორც წარმატებული კომპანია, თუმცა ყველა წელს თითოეული ასეთი ჯილდო კომპანიისთვის არის ერთ-ერთი სამოტივაციო იმისთვის, რომ კიდევ ახალ წარმატებას მიაღწიოს, მეტი გააკეთოს იმისთვის, რომ საზოგადოებისთვის უფრო საინტერესო გახდეს. ძალიან მნიშვნელოვანია და დიდი პატივია ჩვენთვის ამ ჯილდოს მიღება. ჩვენი კომპანია ყოველთვის მთელი თავის არსებობის განმავლობაში ცდილობდა თავისი მოხმარებელი განისუფლებოდა თავისი ახალი ტექნოლოგიებით მშენებლობაში. მოგეხსენება, ჩარშან ავერსმა გაიმარჯვა და არის ამ ჯილდოს კავალერი. ძალიან საინტერესო პრიზი გადმოგვეცა წელს. ეს არის პროფესიონალთა გუნდი სოციალური პასუხისმგებლობა ფარმაცევტულ და სამედიცინო სფეროში შეტანილი წვლილისათვის. ჩვენ თვით რომ ამ მიმართულებით ძალიან დიჩრომაზდებთ ყოველდღიურად, ვამაყობთ იმით, რომ 10000-ზე მეტი დასაქმებული ყავს საქართველოში. ცერემონიალზე სხვადასხვა ნომინაციებში გამოვლენილი ბიზნესმენები ტრადიციისამებრ სამკერდე ოქროს ჯვრით დაჯილდოვდნენ. მთავარი პრიზის გრან-პრის მფლობელი კომპანია Georgian Products გახდა. კომპანიის დამფუძნებელს დავით ბარდაველიძეს ბიზნესის ეროვნული ჯილდო და ხელნაკეთი და ექსკლუზიური კომპოზიცია ბოლნური ჯვარი გადაეცა.